ფოთლიან ლოდინის შემდეგ ეგრეთ წოდებულ ოცნების ქალაქში მშენებლობა საფუძველი დღეს ოფიციალურად ჩაიღარა. მასშტაბური პროექტი მთავრობას თითქმის 19 მილიონამდე ლარი უჭდება. აშენდება 3-12 სართულიანი კორპუსი. იქნება თუ არა საკმარისი 582 ბინა იქ მცხოვრებლებისთვის იმ ფონზე, როცა დასახლებაში თითქმის 2ჯერ მეტი ოჯახია თვითნებურად ჩასახლებული. ნანა თედორაძე 35 წლის მარტოხელა დედაა. ის სამშულთან ერთად ეგრეთ წოდებულ ოცნების ქალაქში ცხოვრობს. ოჯახის ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარებაა. მუშაობას ვერ ახერხებს, რადგან მცირეწლოვან ბავშვებს სახლში მარტო ვერ ტოვებს. თედორაძეების 4 წევრიანი ოჯახი ხის 20 კვადრატულ ოთახში ცხოვრობს. ყოველი წვიმიანი თუ ქარიანი ამინდი სიდუხჭირესთან ერთად კიდევ ერთ საფიქრას უჩენს. არ დაინგრეთ თავშესაფარი. ვართ ძალიან გაუსაძლელ პირობებში. წყალი, წვიმა, ყველაფერი სახლში შემოდის წვიმის დროს. აქ ვერ გაჩერდება ვერავინ. მიზმოდეს ბავშვები. ეს არის ჩვენი მისაღები სამზარეულო ოთახის და ყველაფერი. ოთხივეს ამ ოთახში გვიწევს ყოფნა. თუ რამეს მოგცემენ და ყოფილი ვიქნებით. ამავე დასახლებაში უკვე ერთი წელია, რაც სამშულთან ერთად დაიდო ბინა მაგული შაინიძემაც. მარტოხელა დედა ძირითადად სოციალური დახმარებით ცხოვრობს. იმისთვის, რომ თვეში დამატებით 250 ლარი გამოიმუშაოს, მცირეწლოვან შვილებს სახლში მარტო სწოვებს. საყოფაცხოვრებო ნივთები, რაც გააჩნია, ყველა ნათესავების საჩუქარია. მაქ გაუსაძლისი მდგომარეობა, არც ჭერი მაქ, რომ ისე ვიცხოვრო რა და ჩამომდის ავიდარში, წვიმის დროს ჩამოდის და ვარ ოჯახის წევრებთან შეფარებული რა, რომ ამ მდგომარეობაში მინდა რომ ყურადღება მომაქციო და მაქვს იმედი, რომ დღესდღეობით რაც ქართულ ოცნებას აქვს მიზნად, რომ ჩვენ დაგვეხმაროს და კორპუსები აგვიშენოს, მინდა იმედი მქონდეს და იმედს ვიყო იმ ბინები კორპუსებში და მომიწიოს თავშესაფარი რა, რომ ჩემი სამი შვილი წვიმაში და თოვლში არ მოყვეს ღიაცის ქვეშე. ოცნების ქალაქში იმ ოჯახებისთვის, რომლებისთვისაც სახელმწიფომ ბინის აშენების გადაწყვეტილება მიიღო, პირველი სიმბოლური კაფსულა დღეს ჩაასხეს. მშენებლობის გახსნისთვის ჩამოვიდა პრემიერ-მინისტრიც. გიორგი გახარიამ განაცხადა, რომ საცხოვრებლის დასრულების შემდეგ დასახლებისთვის სკოლის მშენებლობაც დაიწყება. აქ აშენდება წელიწადსა და 6 თვეში 582 ბინა, რომელიც აი ამ უაღრესად მძიმე სოციალურ გარემოს, რომელიც ტვირთადაც აწევს აჭარას, ბათუმს და საქართველოს, გახდის სრულიად განახლებულ სოციალურად პასუხისმგებლიანი სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯის შემდგომ სრულიად ახალ გარემოს, რომელიც ღირსეული ცხოვრების ყოველდღიური საშუალებას მისცემს აი ამ ბავშვებს. ეს არის ის პასუხისმგებლობა და ის ვალდებულება, რომელიც ქვეყანას, როგორც საქართველოს მთავრობას, ასევე აჭარის მთავრობას გააჩნია და რომელსაც ჩვენ შევასრულებთ. ვინ გახდება აქ მცხოვრები ოჯახებიდან იმ 582 ბინის მეპატრონე, რომელთა მშენებლობაც 2021 წელს უნდა დასრულდეს, ჯერ ვერ აკონტროლებენ. მთავრობა ამ ეტაპზე არც კრიტერიუმებზია შეჯერებული.